გამარცხანი კიდე ლონდონში რამდენიმე მნიშვნელოვანი შეხვედრა გამართა 20 იანვრიდან ლონდონში განათლების მსოფლიო ფორუმი 2014 მიმდინარეობს. ფორუმს 133 ქვეყნის დელეგაცია, მათ შორის 101 ქვეყნის განათლების მინისტრი ესწრება, მათ შორისაა საქართველოს განათლების და მეცნიერების მინისტრიც. ლონდონში მიმდინარე განათლების მსოფლიო ფორუმის პარკლებში საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დელეგაციამ რამდენიმე მნიშვნელოვანი შეხვედრა გამართა. სანიკიძე ინდივიდუალური შეხვედრების ფორმატში სხვადასხვა ქვეყნის განათლების მინისტრებს, მეცნიერების მენეჯმენტის სფეროს ბრიტანელ ექსპერტებსა და პედაგოგიური განათლების მიმართულების პროფესორებს შეხვდა. მე შევხედე ისეთ თემებს დავიფშელეთ, როგორიც არის მეცნიერების ორგანიზების საკითხები, უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებებისა და კვლევითი დაწესებულებების დაფინანსების საკითხები, უმაღლესი პედაგოგიური განათლება და ასე შემდეგ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შეხვედრების ფარგლებში მოახერხეთ და დავამყარეთ ისაჯირო კონტაქტები, რომელიც და შევთანხმდით სამუშაო ფორმატზე, რომელზეც დავიწყებთ აუცილებლად მუშაობას, როგორც კი დაბრუნდებით საქართველოში. მინისტრთან შეხვედრისას ვისაუბრეთ საქართველოს განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმებზე. განვიხილეთ, თუ როგორ უნდა მიაღწიოს ქვეყანამ ამ გზაზე წარმატებას. ასევე ვისაუბრეთ ინგლისური ენის სწავლებაზე, რაც ასევე მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენ სამინისტროსთან მჭიდროდ თანამშრომლობთ სხვადასხვა სფეროში, მათ შორის მასწავლებლების გადამზადების მიმართულებით. ვისაუბრეთ ბრიტანულ და ქართულ უნივერსიტეტებს შორის შესაძლო მჭიდრო თანამშრომლობაზეც. ამ მიმართულებით რესურსები დიდია.